შიდა ქართლის ოთხივე საარჩევნო ოლქში 235 833 ამომრჩეველია რეგისტრირებული. ყველა ოლქში მერობის ორ-ორი კანდიდატია წარდგენილი. ამ დროისთვის მუნიციპალიტეტებში საარჩევნო პროცესი შეუფერხებლად მიმდინარეობს. მოქალაქეებს საკუთარი არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა მშვიდ ვითარებაში აქვთ. რეგიონში ჯამში 200-ზე მეტი საარჩევნო უბანია გახსნილი, რომელთა უმრავლესობაშიც არჩევნები ტექნოლოგიების გამოყენებით ტარდება. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს რეგიონის მოსახლეობას მერობის 8 კანდიდატსა და 80-მდე მაჟორიტარობის კანდიდატს შორის მოუწევს არჩევანის გაკეთება. ამ არჩევნებს ძალიან მნიშვნელოვნად ვთვლი. მინდა ქვეყანაზე სტაბილურობა, სიმშვიდე, ცხოვრების პირობების გაუმჯობესება. ძალიან მნიშვნელოვანია. პირველი იმიტომ, რომ მშვიდობაა ქვეყანაში. მეორე იმიტომ, რომ წინ მიდის ქვეყანა. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ხალხმა, რომ დაწყნარდეს ეს ქვეყანა ერთხელ და სამუდამოდ.